გამარჯობა საქართველო, ისევ გიზო ჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. მე უბრალოდ ჩავვლით ჩვენ სამეზობლოში, შეიძლება ამ რამოდენიმე დღის განმავლობაში სხვადასხვა ლამაზად გაფორმებულ სახლს გადავუღო. ამერიკელებს უყვართ სახლების მოკაზმა, სხვადასხვანაირი შუქებით, აი მაგალითად აქ ნახეთ, აი ჩემს გვერდზე სახლი. როგორ ლამაზად არის. აი იქით. აი თოვლი დღეს პირველად წამოვიდა 1 დეკემბერია. ჯერ რა თქმა უნდა, ქალაქი მთლიანად არ არის გაფორმებული ისე როგორც საჭიროა შობისათვის, მაგრამ რაც უფრო მეტი დღე გავა, უფრო მეტი სახლი იქნება მოკაზმული. ესეა საერთოდ. ამერიკაში არა მარტო სახლებს კაზმავენ და მორთავენ ხოლმე, არამედ საკუთარ ბიზნესსაც. აი მაგალითად ეს არის ჩვენი საბროკერო. Coldwell Banker, სოფლიოში ცნობილი კომპანია, მაგრამ ყოველი კომპანია, ყოველ ქალაქში, ყოველ კომპანიას სხვადასხვა ქალაქებში თავიანთი მესაკუთრეები აქვს. აი ჩემი კომპანიის მესაკუთრე ბროკერმა ესე ლამაზად გააკეთა უკვე ლურჯ და თეთრ ფერებში, ეს არის ჩვენი კომპანიის ფერები. და ყოველ წელს ცოტა რაღაცებს ცვლის, აი ფანჯრები რა ლამაზად გაალამაზეს, რა ლამაზად მორთეს. ესე გამოიყურება ჩვენი კომპანია. უძრავი ქონების კომპანია Coldwell Banker. აი მოპირდაპირ მხარეს არბის ისეთ უკვე ნაძვისკე დადგეს. ეს შეამჩნევთ, აი ხოდა არბენ ნაძვისკე დადგეს. და საერთოდ ყოველ დღე ქალაქს უფრო და უფრო ემატება ეს სადღესასწაულო შეგრძნება. აი აქ დიდი ბილბორდია და ბილბორდზეც უკვე ქრისმასია, როგორც ხედავთ. ხედავთ? რა საინტერესოა. აი ნახეთ რა ლამაზია. უბრალოდ ადრე ღამდება ხო ეხლა და ესე ქალაქი სულ ესეთი განათებულია. აი ვიღაც თხილამურებზე დადეს, ანუ მიწის თხილამურებზე ვარჯიშ. Hi there. გასაღარ ნახავ ამერიკაში ისე. თოვლი არ არის და თოვლისთვის ემზადებიან. ხალხი იმას ნატრულობს. რაც შეიძლება ნაკლები თოვლი იყოს, მაგრამ ნუ ალბათ შობა ახალი წლისთვის მაინც უფრო სანატრელი და სასურველი თოვლია. ეს სახლი. ლამაზად გაფორმებული. აი ამ სახლის პატრონებმა რა ლამაზი დეკორაციები გააკეთეს, ხედავთ? ხეც მოკაზმეს, სახლი მორთეს. პატარა ესეთი მაგნატუნებიც კი ყავთ წინ დაყენებული.
ღობი გაალამაზეს. ხე როგორ ლამაზათა. ასეთი. ღობები როგორი მორთულია. ამერიკელებს უყვართ კიდე ესეთი გვირგვინები, ესეთი მწვანე და წითელი ლენტით. ალბათ კინოფილმებში ნანახი გაქვთ. აი კიდევ ერთი ძალიან ლამაზად მორთული სახლი, სხვადასხვა ეს სახლი მე მქონდა ეს პატივი რომ ამ სახლის მობინადრეებისათვის დავხმარებოდი ამ სახლის ყიდვაში, როგორც უკვე გითხარით, მოუძრავი ქონების საქმეში ვარ და უძრავი ქონების ბროკერი ვარ და აი ნახეთ რა ლამაზად მორთეს. ეს რაღაც ლამაზი პერსონაჟებია. და თვითონ ეს ქუჩა არის ულამაზესი, ნახეთ. როგორ არის აქეთ? ლამაზად არის თვითონ ეს ქუჩა. ესეთი სადღესასწაულო იერი აქვს ყველაფერს. ეხლა წარმოიდგინეთ ეს რომ თოვლში იყოს ყველაფერი ჩაფლული, რამდენად ლამაზია თეთრ თოვლზე ეს ყველაფერი. ჯერ არ არის. It's everything so pretty that if you don't mind I'll take some videos. Oh, sure. The homes are so pretty. Yeah, it'd be neat if everybody put lights up, you know? Yes. That would be... It's very, very pretty. I still have to... You guys are doing such a good job. Well, it helps when the weather's mild. Yes, but everybody wishes a little snow, right? Little Not me. bit. Not till No, I'm not me a few too. days before Christmas. Few days, just few days, that's it. Have a wonderful evening. Oh, you too. Thank you. ისე ჩვენში დარჩეს და როგორ არეზარებოთ ამერიკელებს, არ ჩრომა არც არაფერი. ყველანაირად უხარიათ და კარგიც არის ესე, ესეც უნდა იყოს. რაღაცა დღესასწაული ხომ და მოუწყო შენს თავს. და რამდენად უფრო სასიხარულოა, როცა სახში პატარა ბავშვები არიან, როგორ უხარიათ ბავშვებს. ეხლა კი ცოტა მანქანიდან დაგანახებთ ამერიკას, ანუ საშობაო ამერიკას თორე როგორ გამოიყურება ქუჩები და როგორ ამოკაზმული ქუჩები. ეხლა ქალაქის ცენტრში შევალ და იქიდან უკვე უკეთესად დაგანახებთ. ბოდიშს მოგიხდით რომ მანქანა ვერ გავრეცხე, იმიტომ რომ გუშინ თოვლი იყო, მე ისევ გამოიდარა და მე ისევ თოვლი წამოვიდა, ამიტომ მანქანის შუშა ცოტა არ იყოს გასაწმენდია. ერთი თავისებურება ალბათ მოგხვდებათ თვალში. ქუჩაში ამერიკაში როგორც ასეთი ძალიან ბევრი ხალხი არ დადეს. ყოველ შემთხვევაში ამ პატარა ქალაქებში, ხალხ დიდ ქალაქებში რა თქმა უნდა დადიან, მაგრამ ნუ ისე რომ აი როგორც თბილისში ჩვენ ვიცით ქუჩაში სიარული და ბევრი ფეხით მოსიარული ან საერთოდ ევროპის ქალაქებში, ამერიკაში თუ სხვანაირადაა ყველაფერი. ყველა ზის მანქანაში. და არ გადმოდიან მანქანიდან, ყველაფერს მანქანიდან აკეთებენ. აი ეხლა შევალ ჩვენს ერთ-ერთ მთავარ, აი არის მოლი. ეს თავისებურება, როგორც წესი, მოლი ქალაქის ცენტრში ხშირად არ არის ამერიკაში, მაგრამ ჩვენს ქალაქში ესეა. და ახლა მოლიდან
გადავდივართ მთავარ გამზირზე, ეს არის მესამე ქუჩა. ჩრდილოეთ მესამე ქუჩა ესე ქვია. ამერიკაში უყვართ ჩრდილოეთი, სამხრეთია, აღმოსავლეთი, დასავლეთი. და თვითონ ნახეთ ეს როგორ ლამაზად გააკეთეს. თბილისშიც დარწმუნებული ვარ, ყველაფერი ძალიან ლამაზად და სადღესასწაულოდ გამოიყურება. ბევრად უფრო ლამაზად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველაფერი რაც თბილისში და საქართველოში ჩემთვის ბევრად უფრო ლამაზი და ბევრად უფრო წინვალეა ვიდრე ნებისმიერ ქვეყანაში, მსოფლიოს აბსოლუტურად ნებისმიერ ქვეყანაში. ნუ ესე ვართ მოწყობილები ქართველები, რა ვქნათ. აქ დაიდგმება დიდი ნაძვისხე, ჯერ არ დაუდგიათ, მაგრამ მალე იქნება, რომ ტრადიციულად ეს დიდი ნაძვისხე ყოველთვის შემკულია ხოლმე და გაფორმებულია ხოლმე საახალწლოდ. აი ესე გამოიყურება ქალაქის ცენტრი. ეს უკვე კორპორაციული პლაზაა, აქაც თავიანთი ნაძვისხეები დადგეს, როგორც ხედავთ. და აი სახლი უბრალოდ არ შემეძლო, არ გადამიღო. აი რას არ გააკეთებენ ამერიკაში საშობაოდ. ნახეთ რა ლამაზად აქვს მორთული. ნუ ახლა ჩემთვის ეს ცოტა მეტია, ცოტა ძალიან ბევრია, მაგრამ ალბათ ღამის ტყუიათში ძალიან ლამაზია. აი ხედავთ? ნუ რაღაც ზღაპარშია ხო ეს ადამიანი ახლა და წარმოიდგინეთ რაღაც 24-30 დღის განმავლობაში სულ ესეც სილამაზეში რო იქნება ადამიანი, ახალი წელი შობა. ნუ მე მგონი მხიარულია ყველაფერთან. მოძრავი დეკორაციებით ხედავთ? ნუ მოკლედ ჯერჯერობით ამან ყველას გადაგვიჯოკრა, ასე რომ ვთქვათ. დარწმუნებული ვარ, არის უფრო ლამაზი ადგილებიც, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენს სამეზობლოს მახლობლად ეს არის ყველაზე ისეთი სახლი, რომელიც 10-იანზეა. ნუ მოკლედ ყველაფერი არის აქ დღეს, მაგრამ თოვლი არ არის. არ განვიცდიან თოვლის ნაკლებობას ან თოვლის უკონლობას, მაგრამ მაინც ყველაფერი ლამაზია. აი როგორ არ შემეძლო ამ სახლის გვერდზე გავლა ისე რომ არ გადამეყო ეს. რამდენი შრომა ჩააგსოვეს, აქ საათიც კი არის ესეთი, რომელიც აჩვენებს თუ რამდენი დღე დარჩა შობამდე. და მოძრავი ფიგურები, მუსიკაც კი უკრავს, ხედავთ? და ეს ყველაფერი ინთება და ეს სახლი მთელ მოძრაობებშია. ისე ამას რამდენი შრომა უნდა. ეს ყველაფერი რო გააკეთოს ადამიანმა. მაგრამ ხალისი აქვს რა. და აქ არა მარტო ეს, აქ ესეთი პატარა ფილმივითაც კი არის, ესე იგი პროექტორივით არის იმაზე გარაჟზე და აშუქებს რაღაც ესეთ ფილმს. ხედავთ? ნუ რა თქმა უნდა თოვლში ეს ყველაფერი უფრო ლამაზია, მაგრამ აი დღეს ესე გამოიყურება. ჩვენს ქალაქში არსებობს ესეთი ტურიც კი, ამ საშობაოდ ეწყობა ხოლმე, არის პატარა ავტობუსი და დაყავს ხალხი და ქალაქის სხვადასხვა სახლებს ათვალიერებენ თუ როგორ არის სახლები გაფორმებული. ეს კი ისევ ჩვენი სახლია, როგორც იქნა მოვახერხეთ ნაძვისხის დადგმა. საერთოდ აქ ადრე იწყებენ ნაძვისხეების დადგმას, ჩვენ წელს დაგვაგვიანდა, მაგრამ უბრალოდ ისე შეგვსხვა ჩვენი მეზობლების და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ყველა მოკვე თელს ბლოკში, ყველა მოკვე დადგა თავის ნაძვისხეები, რომ ჩვენ ვეღარ მოვიწმინეთ და როგორც იქნა დავადგით საშველი ამ ყველაფერს. აი ესე გამოიყურება ჩვენი ლამაზი ნაძვისხე. წელს ცოტა წითელი ფერებიც გვაქვს, აქ გვაქვს
გავაფორმეთ აქაურობა. ესეთი პატარა ორნამენტები, ყველგან ჩამოკიდებული. ალბათ გეცნობათ, ეს არის ჩვეულებრივი საშობაო გაფორმება ჩვენ სახლში. ესე გამოიყურება ყველაფერი სადღესასწაულოდ და ლამაზად. მე მგონი ეს ნაძვისხე ყველაზე ლამაზი ნაძვისხეა მთელი ამ 15 წლის განმავლობაში. შარშან ცოტა უფრო მოლურჯო ფერის ჰქონდა, წელს უბრალოდ ესეთი თეთრი, ანუ უფრო ვერცხლისფერი. და ქვემოთ როგორც ხედავთ, საჩუქრები მატულობს ყოველ დღე. ასე რომ თუ ჩვენ საჩუქრებთანაც ესეთი მიმართება გვაქვს, მაგალითად წერთ სიას, ვის რა უნდა და ისევ ყიდულობ საჩუქრებს იმის და მიხედვით თუ ვის რა სჭირდება და ვინ რა მოისურვა, ესეთ ძალიან დიდ მოულოდნელ სურპრიზებს ვცდილობთ არ გავაკეთებთ, უბრალოდ რაციონალურობის გამო, მაგრამ ყოველთვის არის პატარა სურპრიზიც, ისეთი საჩუქარი, რომელიც არავინ არ იცის. ასე რომ წელს ესე აღნიშნავთ ჩვენ შობა ახალ წელს ვემზადებით და ასე ვთქვათ უკვე მზადვართ. და როგორც იქნა ჩვენც ვიპოვეთ დრო იმისათვის რომ მოგვეკვაცნა ჩვენი ღობე მაინც. აი დღეს სალომემ და ელენამ იყიდეს ეს ყველაფერი, ეს ლამაზი ორთულობები, დეკორაციები და მთელი ღობე აი ეს მოიკაცმა. ხედავთ? ეს ლამაზია. ალბათ მე დარწმუნებული ვარ კიდე დაამატებს რაღაცეებს, ეს კი ჩვენი სამეზობლოა. ყოველ დღე როგორც უკვე გითხარით, რაღაც ახალი ემატება. და სანტა კლაუსის მოსვლამდე ყველაფერი განათებული იქნება. აბადროებით, ჩემო კარგო საქართველო, სულ ჯანმრთელობას, სიხარულს და სიყვარულს და ბედნიერებას გისურვებთ ყველას. ბედნიერ შობა ახალი წლის დადგომას გისურვებთ. დროებით. ეს თქვენი გიზა უჯარმელია. ამერიკის შეერთებული შტატებიდან, გადაცემიდან, როგორც ცხოვრობს ამერიკა.